ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. დღეს დილით ზუგდიდში კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტმა ის პირი დააკავა, რომელსაც ბრალად ედება ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიიდან ზუგდიდში ასაფეთქებელი ნივთიერების გადატანა. თვითმხილველების განცხადებით რაიონული პროკურატურის შენობის წინ უცნობმა მამაკაცმა შავი პოლიეთილენის პარკი დატოვა. პროკურატურის დაცვა ამ ფაქტმა დააეჭვა და უცნობი დააკავა. პოლიეთილენის პარკში 1 კილოგრამამდე ტროტილი აღმოჩნდა. ასაფეთქებელი მოწყობილობა სპეციალური ოპერაციების სამმართველომ რამდენიმე წუთში გააუნებელყო. საქმეს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი იძიებს. შემთხვევის ადგილზე დილიდან მუშაობს ჩვენი გადამღები ჯგუფი. დეტალებით გიორგი მანჯავიძე პირდაპირ ეთერში ესაუბრებს. გიორგი, გამარჯობა და გისმენთ. სოფო, გამარჯობა. სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო პროკურატურასთან ნაღმი დღეს დილით 9 საათისთვის იპოვეს. როგორც ვთქვი, ახსენე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით, ადგილზევე დააკავეს აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორიიდან გალის რაიონის მკვიდრი, თუმცა სახელი და გვარი ამ ეტაპამდე არ ხმაურდება. შემთხვევის ადგილზე ჟურნალისტები მივიდნენ და ჟურნალისტებს კამერებით მუშაობის საშუალება პოლიციამ და სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა არ მოგცეს. პროკურატურასთან ადგილი ქონდა მცირე ინციდენტსაც. ზუგდიდის კუდის უფროსმა რუსლან შომახიამ ნეთ გაზეთისა და სხვა ჟურნალისტებს მეხსიერების ბარათები წაართვა და გადაღებულ მასალას წაუშალა. ამდროისათვის მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით სხვა არაფერი დეტალი არ ხმაურდება. კონკრეტული არც პოლიციას არ გაუკეთები ამ დროამდე ზუგდიდში. ამდროისათვის სიმშვიდეა. მადლობა გიორგი, ამ თემას ჩვენ ოდნავ მოგვიანებით. მომდევნო გამოშვებებში დაუბრუნდებით გლდანის საპყრობილის საავადმყოფოში გარდაცვლილი პატიმრის ალექსანდრე დელიანიძის ექსპერტიზის ზოგიერთი დეტალი შესაძლოა დღეს გახდეს ცნობილი. ოჯახის მოთხოვნით ცხედრის ექსპერტიზა დამოუკიდებელმა ექსპერტმა ალექსანდრე გეჯაძემ ჩაატარა. გეჯაძე განცხადების გაკეთებას დღის ბოლომდე გეგმავს. ოჯახი აცხადებს, რომ გარდაცვლილი სასტიკადაა ნაწამები. გარეგანი დათვალიერებით ცხედარს მძიმე ფიზიკური ზემოქმედების კვალი ეტყობა. როგორც გარდაცვლილის მეუღლე აცხადებს, საპატიმროში მას რამდენიმე დღე დაუმალეს პატიმრის გარდაცვალების ამბავი. შემდეგ კი განუმარტეს, რომ ის გულით გარდაიცვალა. სულ სხვა განცხადება გაავრცელა სასჯელ აღსრულების სამინისტრომ. მსჯავრდებული ავადმყოფობდა ვენერიული დაავადების მწვავე ფორმით. მისი გარდაცვალების შემდეგ საგამოძიებო დეპარტამენტში მყისიერად დაიწყო გამოძიება, აღნიშნულია სამინისტროს განცხადებაში. ველოდებოდით გარეგან დათვალიერებას, რომელმაც თასახა თქვა, რომ ცემის შემდეგად არ არის გარდაცვლილი, მაგრამ მე ვერ ხედავ ვერანაირი განსხვავებას ცემით მოკლეს თუ გურგლილობით და ცუდ პირობებში ყოფნის გამო. ციხეში ჩაჯდომა არ ნიშნავს იმას, რომ ავადმყოფობით მოკვდე. პირველ რიგში მინდა გარდაცვალების ხანდაზმულობის დადგენა, რომ როდის გარდაიცვალა. ნამდვილად პირველში დილასდო 27-ში, როცა ადვოკატი შევაგზავნე ციხეში. მეორეთ იგი რომ უკვე რომ ჩამოვიყვანე ოჯახში, სხეულზე აღენიშნება მრავლობითი დაზიანებები და მაინტერესებს რატო. და არ ვენდობი ციხის ექსპერტს და მე მინდა რომ დავწმუნდეს სიმართლეში. მას აღენიშნება სხეულის უკანა ზედაპირებზე, კერძოდ ორივე იდაყვის სახსრის არეში, კუდუსონზე, ბეჭების მიდამოში და ორივე ქუსლის მიდამოში და განსაკუთრებით კუდუსონის და ქუსლების პროექციაზე უკვე მოშავო მოყავისფრო ფრად გადაგვარებული, საკმაოდ ასე ვთქვათ, ხანდაზმული თავისი მორფოლოგიური სურათის მიხედვით ნაწოლები. როგორც მედიკმა და როგორც ექსპერტმა შემიძლია ვთქვა, რომ ნაწოლი ვითარდება უფრო ხშირად იმ შემთხვევაში, როდესაც მოვლა მთლიანობაში პაციენტი. საღამოს 5 საათზე სამოქალაქო სოლიდარობის კამპანია სასჯელ აღსრულების სამინისტროს შენობასთან მასშტაბურ აქციას გეგმავს. ორგანიზაცია მინისტრთან შეხვედრას ითხოვს. ისინი ხათუნა ტალმახელიძისთან ყველა იმ შეკითხვაზე ითხოვენ პასუხს, რომელიც ბოლო 1 წლის განმავლობაში ასე მეტი გარდაცვლილი პატიმრის საქმესთან დაკავშირებით საზოგადოებას გაუჩნდა. ომბუდსმენის წლევანდელ ანგარიში დიდი ადგილი ეკავა საპატიმროებში მსჯავრდებულების გარდაცვალების ფაქტებს. გასულ წელს ქართულ ციხეებში 140 პატიმარი გარდაიცვალა, აქედან 86 პატიმარი გლდანის დაწესებულებაში დაიღუპა.
უკანასკნელი ცნობი დაღესტანში მომხდარ აფეთქებას 15 ადამიანი ამსხვერპლა დაჭრილია 120-ზე მეტი დაშავებულთა შორის ბევრი პოლიციელია. სამართალდამცავების ინფორმაციით თვითმკვლელმა ტერორისტმა იერიში სწორედ პოლიციის პოსტზე მიიტანა. Документების შემოწმების მიზნით გაჩერებული ლადას მარკის ავტომობილი მახაჩკალას გარეუბანში ღამისად საათზე აფეთქდა. რამდენიმე წუთში პოლიციის პოსტთან მეორე აფეთქების ხმა გაისმა. ბომბი გაზელის მარკის ავტომობილში ამოქმედდა. დაღუპულთა შორის პოლიციის 7 თანამშრომელი და რუსეთის საგანგებო სიტუაციათა სამინისტროს 2 მაშველია. 90-ზე მეტი ადამიანი ჰოსპიტალშია გადაყვანილი. კრიმინალისტების ვარაუდით ტერაქტი მამაკაცმა და ქალმა მოაწყვეს. ტერორისტების ხედრის ნაწილებს უკვე მიაგნეს. გავრცელებული ინფორმაციით პირველი აფეთქების სიმძლავრე 10, მეორე აფეთქების კი 50 კილოგრამი ტროტილის ეკვივალენტი იყო. მომხდარის შემდეგ რამდენიმე დაშავებულის მდგომარეობა მძიმეა. Რვა პაციენტი სერიოზულად არის დაშავებული. ისინი ახლა საოპერაციო განყოფილებაში არიან და მათ გადაუდებელი ქირურგიული დახმარება უტარდებათ. 12 პაციენტის მდგომარეობა საშუალო სირთულისაა. ტერაქტის შემდეგ დაღესტანში პოლიცია საგანგებო რეჟიმზე გადავიდა. წელს დაღესტანში ეს უკვე მეოთხე მსხვილმასშტაბიანი ტერაქტია. 2014 წლის სოჭის ოლიმპიადის მოახლოებასთან ერთად ჩრდილო კავკასიაში დესტაბილიზაცია მატულობს. დღესდღეობით გავრცელდა ინფორმაცია, რომ იტალიაში ქართველთა 33 კაციანი დაჯგუფება დააკავეს. ჯგუფის წევრებს ბრალად ედებათ ბინების ზარცვის შედეგად 5 კილოგრამი ოქროსა და სხვა ძვირფასეულობების რატაცება. იტალიაში საქართველოს საელჩოს ქართველთა დაჯგუფების დაპატიმრების შესახებ ოფიციალური უწყებებიდან ახალი შეტყობინება არ მიუღია. საქართველოს საკონსულოში აცხადებენ, რომ ასეთი შემთხვევა იტალიაში დაახლოებით 2 კვირის წინ მოხდა. Кушин поти сават мқопос резоши президентис дасахведрат мисули зазаугулава этлианат радабрунда унар шезгудули рзис пираси дра садас президентс унда гамоэвло конституциури усафтхобис департаментис потис ганқопилебис упросма да президентис дацвамас укан дахава да президентисвис рзис датмоба мосхова угулава ки итховда ар чамофарებოდрен да президенттан расаубреби сашвалеба миецат шелапаракебис ниадарзе зазаугулава петли вегар даиморчила да радабрунда угулава сурда президентисвис дахмареба етхова 4 წლის წინ ავტოავარიის დროს მას ხერხემალი აუზიან და უნდა შეზღუდულ სასწრაფო ოპერაციისთვის 50000 დოლარი სჭირდება. Президентის ვიზიტს პოჩი კიდევ ერთი ინციდენტი მოყვა. ესპრეს ჯეს ჟურნალისტი იზა სალაყაიას კამერა და ჩანთა წაართვეს. ჟურნალისტის თქმით, ცენტრალური საავადმყოფოს გახსნაზე მისულმა დაცვის წევრებს პრეს ბარათი წარდგინა, თუმცა მაშენობა ძალის გამოყენებით დაატოვებინეს. სალაყაიას თქმით, მან დაცვის წევრებს სურათები გადაუღო, რამაც მათი გაღიზიანება გამოიწვია. პრეზიდენტის შეხვედრის დასრულების შემდეგ სალაყაიას გადაღებული მასალის წაშლა მოსთხოვეს. უარის მიღების შემდეგ ჟურნალისტ კამერა და ჩანთა წაართვეს. მოგვიანებით ჟურნალისტმა ხელჩანთა და კამერა საავადმყოფოს კივეებთან იპოვა, თუმცა მასში მეხსიერების ბარათი უკვე აღარიდო. Почти президентის ვიზიტთან დაკავშირებით მოსახლეობის მობილიზება სახელმწიფო სამსახურები აკონტროლებდნენ. მოქალაქეების ტრანსპორტირებას პრეზიდენტის დასახვედრად სპეციალური ავტობუსები უზრუნველყოფდნენ. რამდენიმე თანამშრომელი სპეციალური სიებით აკონტროლებდა, თუ რამდენი მოქალაქე გადაადგილდებოდა ფოთის ცენტრალური საავადმყოფოსკენ. საავადმყოფოსთან მისულთა ნაწილი ჟურნალისტებთან ურთიერთობას თავს არიდებდა, ნაწილი კი ამბობდა, რომ მისვლა სთხოვეს ან დაავალეს. Просто თავმირეკეს და გავაფრთხილეს რომ მოდისო და თუ შეგეძლია და წამოგძანდი და შეგეძლია და მივდივარ. თქვენ რატომ ებრძანდებით? რა გეტყვი არ ვარ. უწევს თუ არა საკრებულო ორგანიზებას? საკრებულოს თითეული წევრი არის იმ ადამიანების მიერ არჩეული, რომლებსაც ეხება ჩვენს უკან. შესაბამისად მე მათთან ერთად ვემზადებით ჩვენი ქვეყნის პირველი შესახვევი. და რა სახის ორგანიზებას უწევთ? ანუ თქვენ უზრუნველყავით ტრანსპორტირება მოსახლეობის თუ რა სახის? ამწუთას მე მათ ვაძლევ ინფორმაციას მომავალში შეხვედრის შესახებ. პრეზიდენტის ფოთს გუშინ ესტუმრა და ქალაქის ცენტრალური კლინიკური საავადმყოფო დაათვალიერა. საავადმყოფო ჰოსპიტალური სექტორის განვითარების პროგრამის ფარგლებში სადაზღვევო კომპანია ალდა ბისიაი მააშენა. მიხელ სააკაშვილმა მედპერსონალი და ახალი კლინიკის პაციენტებიც მოინახულა. ამის შემდეგ პრეზიდენტი ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და ქალაქის განვითარების გეგმებზე ისაუბრა.
საქართველოში სახელმწიფო და ყველაფერი რაც სახელმწიფო ფუნქციებს უკავშირდება ეს არის ხალხისთვის წელს და მომავალ წელს საქართველოს თეთრობა დაკავდება ფოთის დიდი აღშენებლობით იმისაც რომ ფოთით მიამაყოთ ყველაზე მეტად საქართველოში ცოხალ გვიან ღამით კახეთის საინფორმაციო ცენტრის ვებგვერდი დაითიშა გვერდზე შესვლა ამ დრომდე ვერ ხერხდება. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი დელამ თივლიშვილი ამბობს, რომ ვებგვერდი ბოლო პერიოდში მესამედ დაზიანდა. მას ეჭვიარს, რომ გვერდი დატეხეს და შერნებულად დააზიანეს. კახეთის საინფორმაციო ცენტრი ყოველდღიურად აშუქებს რეგიონის ყველა პრობლემას, მათ გვერდზე არაერთხელ გამოქვეყნებულა კრიტიკული წერილები. როგორც თივლიშვილი ამბობს, დღეს მათ ჟურნალისტური გამოძიება უნდა გამოექვეყნებინათ. ზუსტად ამ საიტის დაზიანება წინა ორ შემთხვევაშიც დაახლოებით ემთხვევა იმას, როცა ვაპირებ ჟურნალისტური გამოძიების გამოქვეყნებას. მაგალითად, დღეს უნდა გამოგვეყოფებინა ძალიან მნიშვნელოვანი ჟურნალისტური გამოძიება, რომელსაც ახლა სამწუხაროდ ვერ გავაქვეყნებ, როგორც კი აღვადგენთ საიტის მუშაობას, ალბათ ბოლშევაც მოახერხებთ ამის გამოქვეყნებას. თბილისის საქალაქო სასამართლოში ჟურნალისტ დინო მითიაშვილის მიერ საგარეო საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ შეტანილ სარჩელზე მოსამზადებელი სხდომა დაიმართა. მოპასუხე მხარემ შესაძლებელი წარმოადგინა. დაირკვა, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო ისევ უარს აცხადებს თურქ-კოლეგებთან მიმდინარე მოლაპარაკებების დეტალების გახმაურებაზე და მიზეზად კვლავ ინფორმაციის საიდუმლოებას ასახელებს. მითიაშვილმა საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ოფიციალურ ანკარასა და თბილისის შორის ისტორიულ ძეგლებთან დაკავშირებით მიმდინარე მოლაპარაკებებზე ინფორმაცია 30 იანვარს გამოითხოვა, თუმცა გარდაცვლილი ხუთი კითხვიდან მხოლოდ ერთზე მიიღო სწორი პასუხი. მომდევნო სხდომა 11 მაისისთვის დაინიშნა. ჩვენს მიერ შუამდგომლობა იქნა დაყენებული, რომ დღეს ჩატარებულიყო მთავარი სხდომაში გადაზდილიყო მოსამზადებელი სხდომა, თუმცა კი მოსამართლემ ყოველგვარი დასაბუთების გარეშე უარი განაცხადა იმაზე აპელირებით, რომ დღეს სხდომისათვის გამოყოფილი ჰქონდა 9:00 საათი, რაც მიგვაჩნია აბსურდულად, სრული შესაძლებლობა იყო გადაზდილიყო მთავარ სხდომაზე და დღევანდელ სხდომის გადადება საქმის გაჭიანურებად მიგვაჩნია. თურქეთ საქართველოს ხელშეკრულების ირგვლივ საჯარო ინფორმაციის დამალვით ჩვენ საქართველოს ხელისუფლებას ჩვენ საზოგადოებაში შემოაქვს შფოთი ამასთან გვაპირისპირებს მეზობელ ქვეყანასთან თურქეთთან თან ეს არის საჯარო ინფორმაცია და ვალდებულია საგარეო საქმეთა სამინისტრო გამცეს იმ კითხვებზე პასუხი რომლითაც მე მას მიმართე 30 იანვარს დღეს როდის ცენტრალური მაგისტრალი ჭავჭავაძისა და სტალინის ქუჩების სამართალდამცავებმა გადაჭედეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფებმა 6 მაისის აღლომისთვის მზადება დილიდან დაიწყეს. 6 მაისს როდის ცენტრში პოლიციის აღლომი და სპეციალური შოუ გაიმართება. პირველი პარად იყო ყველაზე უფრო ესეთი მასშტაბური, შემდეგ ბათუმის პარად იყო ცოტა უფრო მომცრო და ახლა ბათუმის მასშტაბის აღლომი იქნება ახლაც. ანუ გამოვლენს პოლიციის სხვადასხვა დანაყოფის წარმომადგენლები, გამოიტანენ თავის სამხედრო ტექნიკას, თავის შეიარაღებას, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სხვადასხვა დანაყოფების ფორმები და ამ შემდეგ იმედია საინტერესო სახალისო შოუ გამოვა. პარტია თავისუფალი საქართველო ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტისა და საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევებს უნდობლობას უცხადებს. კახა კუკავას განცხადებით გამოკითხვებში არ იყო შეტანილი კითხვა პარტია თავისუფალ საქართველოსთან დაკავშირებით. როგორც პარტიაში განმარტავენ, თავისუფალ საქართველოს რეიტინგი შიდა კვლევებით 14%-ია. ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევების შესახებ ინფორმაცია რუსინ პოლიტიკურმა პარტიებმა გაავრცელეს. ოფიციალურ ინფორმაცია კვლევების შესახებ აირაის ამ დრომდე არ დაუდასტურებია. ეს არის ფარსი, როდესაც ცდილობენ კიდევ ერთხელ გეუბნებით ყურადღება გადაიტანონ იმ საკითხზე, სააკაშვილს მეტი აქვს რეიტინგი თუ ივანიშვილს, ივანიშვილს მეტი აქვს თუ თარგამაძეს და რეალურად მთლიანად იგნორირებული არის ის პოლიტიკური სპექტრი, რომელიც არ სარგებლობს ამერიკული პოლიტიკური ხელმძღვანელობის ლოიალობით. სოხუმში ერთდროულად ევროკავშირისა და რუსეთის პრეზიდენტის სპეციალური წარმომადგენლები ჩადიან. ევროკავშირის დელეგაცია, რომელსაც სამხრეთ კავკასიაში სპეციალური წარმომადგენელი ფილიპ ლეფორი ხელმძღვანელობს, უშიშროების დეფაქტო საბჭოს მდივანს სტანისლავ ლაკობას და დეფაქტო პარლამენტის სპიკერს ვილირი ბღანბას შეხვდა. ასევე იგეგმება შეხვედრა დეფაქტო პრეზიდენტ ალექსანდრე ანქვაბთან. ანქვაბი დღესვე მიიღებს აფხაზეთში რუსეთის პრეზიდენტის სპეციალურ წარმომადგენელს. კრასნოდარის მხარის გუბერნატორს ალექსანდრე ტრაჩოვს, რომელიც ამ რანში აფხაზეთში პირველად ჩადის. ისინი ორმხრივ თანამშრომლობაზე იმსჯელებენ.
რუსთაველისა და ჭავჭავაძის გამზირებზე მიტრო ავტობუსები ტრამვაის ხაზის ექსპლუატაციაში შესვლამდე იმოძრაობენ. მერიის საქალაქო ტრანსპორტის სამსახურის ინფორმაციით, ტრამვაის ხაზის ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ თბილისის მერია ცენტრალურ გამზირზე სამარშრუტო ტარსების განრიგს და მიმართულებებს თავიდან გადახედავს. დღეიდან რუსთაველის გამზირზე სამარშრუტო ტარსების მოძრაობა აღდგა. Ეთერშია ახალი სამზე. ქართულ პოლიტიკურ და საზოგადო მოღვაწეს მიხა წერეთელს მთაწმინდის პანთეონში გადმოასვენებენ. საფლავის ადრილი სპეციალურმა კომისიამ დღეს შეარჩია. კომისიის დასვლის ხდომაზე მიხა წერეთლის ნამუშევრებზე საავტორო უფლებების დაცვაზეც ისაუბრეს. ნათესავებმა კომისიის თავმჯდომარეს მიხეილ წერეთლის მიერ გადათარგმნილი ვეფხისტყაოსნისა და სიბრძნე სიცრუისას მოძებნა სთხოვეს. საზოგადო მოღვაწეს საქართველოში ივნისის ბოლოსთვის გადმოასვენებენ. ამ ადგილზე ვისვა კონსულტაციებს ნათესავებთან, ექსპერტებთან, იმ ადამიანებთან, ვინც ერკვევა და კარგად აქვს შესწავლილი მიხა წერეთლის შემოქმედება და ცხოვრება და გადავწყვიტეთ, დღეს კომისიამ გადაწყვიტა, რომ მისი საბოლოო განსასვენებელი, მისი საბოლოო საფლავი უნდა იყოს აქ, მთაწმინდაზე. რა თქმა უნდა, ძალიან კმაყოფილი ვართ ამ გადაწყვეტილებით, იმიტომ რომ მისი ღვაწლი, რა თქმა უნდა, ამას იმსახურებს. Altari BCI იმედიელის არცების 85% ფლობელი გახდა. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით, გაერთიანების შედეგად კომპანიის საცალო მომხმარებელთა რაოდენობა 420,000-ს გადააჭარბებს. გაერთიანების შედეგად Altari BCI სადაზღვევო ბაზარზე ყველაზე დიდი კაპიტალის მქონე კომპანია გახდება. ასევე მნიშვნელოვნად გამსხვილდება მის მფლობელობაში მყოფი ჯანდაცვის ბიზნესი. სადაზღვევო კომპანიების წარმომადგენლები წარმატებულ ბიზნეს გარიგებაზე საუბრობენ. ვადასტურებთ, რომ გარიგება დასრულდა ჩვენსა და იმედიელს შორის და ალდაგივისია გახდა 85% აქციების მფლობელი იმედიელის და შერწყმის პროცესი დაიწყო. პოლიტიკა ორივე მხარის მენეჯმენტიდან არის ის, რომ არაფერი ცვლილება სერვისის თვალსაზრისით არ მოხდეს. შესაბამისად, მე მგონი პირიქით უფრო მეტი ფინანსური სტაბილურობა შეიძენს გაერთიანების შედეგად ორივე კომპანია. ოცხათის ახალი ამბები ნატოს ანტისარაკეტო თავდაცვის სისტემის საპასუხოდ კალინინგრადის სამხედრო ბაზის მილიტარიზაცია ვლადიმერ პუტინის პარანოის ნაწილია. ამის შესახებ შეერთებული შტატების სენატორმა ჯონ მაკეინმა ლიტვაში საპარლამენტო კომიტეტებთან შეხვედრაზე განაცხადა. სხდომას რუსი ოპოზიციონერი ბორის ნემცოვიც ესწრებოდა. ამერიკელმა სენატორმა უკრაინასა და ბელორუსში შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაზე წისაუბრა და ევროპელ ლიდერებს კიევსა და მინსკზე ზეწოლის გაგრძელებისკენ მოუწოდა. Our missile defenses are defensive. შეერთებული შტატების ანტისარაკეტო სისტემა მხოლოდ თავდაცვით ბიზნესს ემსახურება და საფრთხეს არავის უქმნის. რუსები კი საპასუხოდ კალინინგრადში სამხედრო პოტენციალს ზრდიან, რაც ვლადიმერ პუტინის პარანოის ნაწილია. რუსეთმა უნდა გაიგოს, რომ ანტისარაკეტო სისტემა საფრთხეს არავის უქმნის. ამ სისტემებმა თავის დროზე დიდი როლი ითამაშეს ცივი ომის დასრულებაში. დიმიტრი მედვედევი იულია ტიმოშენკოს საქმეს პოლიტიზირებულს უწოდებს. მედვედევმა რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ პოლიტიკური ოპონენტების დევნა აბსოლუტურად მიუღებელია და ეს სახელმწიფოს ჩრდილს აყენებს. უკრაინის ექსპრემიერთან დაკავშირებით რუსინ განცხადება ვლადიმერ პუტინმაც დააკეთა. მისი თქმით, მოსკოვსა და კიევს შორის 2009 წელს გაზის მიწოდების შესახებ გაფორმებული ხელშეკრულება ორივე ქვეყნის კანონმდებლობას სრულად შეესაბამება. რუსეთის ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა ტიმოშენკოს რუსეთში მკურნალობა შესთავაზა. უკრაინის დემპროკურატურაში კი აცხადება, რომ ექსპრემიერის საზღვარგარეთ მკურნალობას ქვეყნის კანონმდებლობა არ ითვალისწინებს. პაკისტანში მომხდარ ტერორს 17 ადამიანი შეეწირა. აფეთქება ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთით ავღანეთის საზღვართან ბაჯაურის რაიონში მოხდა. თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი პოლიციის შენობასთან აიფეთქა. დაღუპულთა შორის 5 პოლიციელია, ტერორისტები სამიზნე სავარაუდოდ სამართალდამცავები იყვნენ. მომხდარზე პასუხისმგებლობა ამ დრომდე არცერთ რადიკალურ დაჯგუფებას არ აუღია. შეერთებულ შტატებში ოსამა ბინ ლადენის პირადი წერილები გამოაქვეყნეს. 6000 დოკუმენტიდან ტერორიზმთან მებრძოლმა ცენტრმა ამ ეტაპზე მხოლოდ 17 ფაილი გაავრცელა. წერილები 2006-2011 წლებითაა დათარიღებული. დოკუმენტებიდან ირკვევა, რომ ბინ ლადენმა ირანთან კავშირის დამყარება ვერ მოახერხა. ტერორისტი ალ-ქაიდას წევრებს მოუწოდებდა ბარაკ ობამა და გენერალი პეტრიუსი მოერთლათ. ბინ ლადენი ალ-ქაიდასთვის სახელის გადარქმევასაც აპირებდა და რამდენიმე ვარიანტიც ჰქონდა შერჩეული: ჯიჰადის ჯგუფი, მინოთეიზმი და მუსლიმთა ერთობა. შეერთებულ შტატებში მიაჩნიათ, რომ ბილ ლადენი ტერორისტთა ქსელს ვეღარ აკონტროლებდა. ლონდონში Samsung-ის ახალი სმარტფონის Galaxy S3-ის პრეზენტაცია გაიმართა. Galaxy-ის ახალი ვერსია მთავარ კონკურენტ Apple-ის iPhone-ზე ჩატედა თხელი და ბევრად სწრაფია. ეკრანი კი უფრო დიდი ზომისაა. ახალი თაობის მობილური ტელეფონი უნიკალური იმითაა, რომ მას ხმის მართვის პროგრამა აქვს, რომელიც მომხმარებელს ხმის ბრძანებით ტელეფონის მართვის საშუალებას აძლევს.
დაკვლავ თბილისი ქართულ-ფრანგულმა დუეტმა იბერიამ, რომელმაც მსოფლიო მასშტაბით უკვე დიდ წარმატებას მიაღწია საქართველოში პირველი კონცერტი გამართა. ჯგუფს ნიტა მემანიშვილმა ევგენი მიქელაძის სახელობის საშემსრულებლო ცენტრში უმასპინძლა. ნიკა, გაიცანი, ეს არის ხომიარი, ჩემი მეუღლე. საფრანგეთში 12-წლიანი მოღვაწეობის შემდეგ კლასიკური და მსოფლიო ნაწარმოებების შემსრულებელი დუეტი იბერია თბილისს ეწვია. მარიამ გეგეჭკორმა და მისმა მეუღლემ რომუალდ ბალებაზმა საქართველოში პირველად ევგენი მიქელაძის სახელობის საშემსრულებლო ცენტრში კონცერტი გამართა. ქართულ მსმენელთან შესახვედრით ჯგუფი განსაკუთრებულად ემზადებოდა. მე ვფიქრობ, დღევანდელი საღამოც იქნება სწორედ ემოციური, ძალიან სულიერი, ძალიან თბილი და ჩემთვის ძალიან ნოსტალგიური. წყვილმა ერთმანეთი ტულუზის საერთაშორისო კონკურსზე გაიცნო. კონცერტებისა და ხანგრძლივი ერთობლივი მუშაობის შედეგად მათი სასიყვარულო ისტორიაც განვითარდა და 8 წელია მუსიკალურ მოღვაწეობას უკვე ოჯახი განაგრძობს. პირველი კონცერტი გაცნობის 6 თვის შემდეგ გავმართეთ და ნელ-ნელა მერე უკვე 8 წელია, ისე რომ ჩვენ უკვე ბევრი კონცერტი გვაქვს გამართული და ბევრი სხვადასხვა პროგრამები გვაქვს შექმნილი და ახლა დღეს პირველად ვარ საქართველოში და ძალიან გახარებულები ვარ და იმედი გვაქვს, რომ ქართულ პუბლიკას მოეწონება ჩვენი რეპერტუარი და ჩვენი მოღვაწეობა. ჯგუფის სახელის შერჩევის იდეა მარიამის მეუღლეს ეკუთვნის და ორმაგი დატვირთვა აქვს. ესპანური გაგებით კლასიკურ გიტარას იბერიული ეწოდება. მეორე მიზეზი კი მარიამის სამშობლოს სახელწოდებაა. La famille géorgienne et donc c'est la უდიდეს პასუხისგებლობას ვგრძნობ, რომ საქართველოში პირველად წარსდგებით მსმენელის წინაშე. ძალიან მომწონს და დაინტერესებული ვარ ქართული კულტურით. შეფთვით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს სწორედ ჩემს მეუღლესთან ერთად გამოდივარ ქართული ხალხის წინაშე. იბერია ქართულ მსმენელს ცოტახნით დაემშვიდობა და ახლო მომავალში მორიგი კონცერტის გამართვას დაპირდა. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში 6 საათზე დაბრუნდებით.